მოგესალმებით მეგობრებო. დღეს იქნება ძალიან საინტერესო ვიდეო და უყურეთ ბოლომდე. პირველ რიგში მინდა მეგობრებო გითხრათ, რომ გამოიწერეთ არხი, თუ მოგწონოთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარისხვი ლაკი, რადგან არ გამოტოვოთ სხვა საინტერესო ვიდეოები და დალაიკეთ ეს ვიდეოც თუ მოგეწონებათ. და მოდით დავიწყოთ. მეგობრებო, დღეს აი ამჟამად ვირთ ბიტკოინი $33,300. და დღეს გვექნება საინტერესო ვიდეო ბიტკოინის შესახებ. ბიტკოინის ისტორიის შესახებ, ასე ვთქვი. აი, ისტორიული მაქსიმუმი ბიტკოინის იყო $42,600. $42,000 მოკლედ. და მოდით ახლა გადავახიოთ უკან, რა ღირდა, როცა გამოვიდა ბიტკოინი. რა ღირდა უბრალოდ გრაფიკზე, თორემ ასე ვთქვათ, რეალობაში, ანუ რეალობაში უფრო ადრე გამოვიდა, 2008 წელს გამოვიდა ბიტკოინი, 2009-ში, ასე ვთქვათ. 2009-ში. 2009-ში უკვე ასე ვთქვათ, ყიდულობდნენ და ყიდდნენ ბიტკოინს და პირველად ოფიციალური, ასე ვთქვათ, ყიდვა მოხდა 2009-ში, მგონი მოიცადეთ, გადავალ და მე რა ნახო და გეტყვით ზუსტად. და აი, როცა გრაფიკზე გამოვიდა, მეგობრებო, ბიტკოინი ღირდა აი $8 და დავარდა $3.20. მოკლედ $3 და 20 ცენტი იყო ყველაზე მინიმუმი გრაფიკზე, მეგობრებო, ბიტკოინის ფასი. და მოდით ახლა ვიკიპედიაზე გადავიდეთ, ბიტკოინის ვიკიპედიაზე. აი, ბიტკოინი როცა გამოვიდა, ოფიციალური გაყიდვა უფრო სწორად იყო 10000 ბიტკოინის $0.3, ანუ $0.3, ასე რომ ვთქვათ. და ასევე 2010 წელს მოხდა პირველი, ასე ვთქვათ, ბიტკოინის ოფიციალურად რამეს ყიდვა, ანუ რამეს რომ იყიდე ბიტკოინად ოფიციალურად და იყიდეს ორი პიცა 10000 ბიტკოინად. აი, აღარ წერია, იყიდეს ორი პიცა 10000 ბიტკოინად. შემდეგ 2011 წელში უკვე ბიტკოინი იყიდა თითქმის $1. 2011 წელს, 2011 წელს უფრო სწორად. კიდევ. მერე 2011 წელს $9 ღირდა, მერე $30-მდე მივიდა და მერე დაეცა რამდენი $4-მდე დაეცა და თითქმის როგორც გრაფიკზე ჩანს და თითქმის 2013 წლამდე ასე იყო. იღებდა ფას, ასე რომ ვთქვათ. მე $266-ზე ავიდა. რის შემდეგაც დაეცა, ასე ვთქვათ, $50-მდე. და 2013 წელს ნოემბერში დოლარი $1000 კი არა, ბიტკოინი $1000-ზე მივიდა. ის შემდეგაც, ასე ვთქვათ, 2014-2015 წელსში ბიტკოინი დაეცა $100-მდე და შემდეგ ასე მიდიოდა 2014-დან 2015-მდე ასე მიდიოდა $200-300-მდე. მერე შემდეგ 2015 წელს უკვე ბიტკოინი გაიზარდა 97%-ით. ფასმა მიაღწია $490. და შემდეგ 2016 წელს აპრილი ნახოთ. და აი, მეგობრებო, ვარაუდობენ ბიტკოინის $40,000-მდე გაზრდასაც და $100,000-მდეც ასე ვარაუდობდნენ და $40,000 კი გადაცდა უკვე. $2017 წელს იყო, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ბიტკოინის ერა. $1000-დან თითქმის, ხო რა, $1000-დან გაიზარდა $10,000-მდე, ანუ 10x-ი ერთ წელიწადში. იყო ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ერა. მე 2017 წელს
2017 წელს ცოტა ბოლოსკენ უკვე ბიტკოინი გაიზარდა აი $19,676. ეს იყო ისტორიული მაქსიმუმი ბიტკოინზე. ბიტკოინის ისტორიაში, ასე რომ ვთქვათ. შემდეგ უკვე დაეცა, ასე რომ ვთქვათ, ბიტკოინი ძალიან დაეცა. 2019 წელს უკვე ბიტკოინი ღირდა 3350 დოლარი. ოდა SMS-ი მომივიდა მეგობრებო ტელეფონზე და ცოტა ხანი, ანუ გამომრთე ხმა ტელეფონზე და მოვედი. შემდეგ 2020 წელს უკვე ბიტკოინმა, ასე ვთქვათ, აიღო თავისი ძალები და დაამყარა ისტორიული, ანუ მაქსიმუმი ბიტკოინზე. ბიტკოინის ისტორიაში, ასე ვთქვათ, დაამყარა მაქსიმუმი ბიტკოინის ისტორიაში. $19,902. დაამყარა ისტორიული მაქსიმუმი. ბიტკოინის კიდვა მეგობრებო შეგიძლიათ აქ აჩვენებენ, ანუ შეგიძლიათ ასე ვთქვათ, ასეთ აპარატზე, ან და არის სპეციალური საიტები მაგისთვის, სადაც შეგიძლიათ იყიდოთ ბიტკოინი. და მოდით ახლა გრაფიკს შევეხოთ. ანუ გრაფიკზე გამოვიდა 2012 წელი, $8 გამოვიდა გრაფიკზე, დაეცა შემდეგ $3-ზე და მე რაიღებდა ასე ვთქვათ ძალებს. და მოდით ახლა გადავახოთ ისევ თავიდან, როგორც იყო. აი, იცით მეგობრებო, როგორც იყო $42,000. $0.03-დან $42,000-მდე გაიზარდა ბიტკოინი, როგორც აქ იყო ნაჩვენები, აი. $0.03-დან $42,000-მდე. $0.03 იყო სუპერველი, ასე ვთქვათ, ისტორია ბიტკოინის. და მოდი ახლა დავითვალოთ. რომ გვეყიდა 3 ცენტად, ასე ვთქვათ, ბიტკოინი. 3 ცენტად, ხო? $1-ში მოდიოდა 3 ბიტკოინი, ცოტა მეტი. კარგი, 3 ბიტკოინი ვთქვათ $10. $10 კი არა, $1-ში მოდიოდა 3 ბიტკოინი უფრო სწორად და აი გავამრავლოთ 3 ბიტკოინზე. აი 90 ცენტი, ხო? 90 ცენტი. მოდი $10 ჩავდოთ სიტყვაზე. $10 ჩავგდო ბიტკოინში, როცა გამოვიდა ბიტკოინი. რამდენი მოვა? $33 ბიტკოინი მოვიდოდა, ხო? $33 ბიტკოინი. კაპეიკი, ანუ თეთრ საღარვათლი, რამდენი თეთრი იქნებოდა. მოკლედ $33 ბიტკოინი ავიღეთ, $10. გვაქვს $10 ჩავდევით 2019 წელს და ავიღეთ $33 ბიტკოინი. $10 გვაქვს. $10, უბრალოდ $10 მეგობრებო. და $33 ბიტკოინი გვაქვს, ხო? $33 ბიტკოინი. მოდი დავწერ. ასე დავწეროთ. $33 ბიტკოინი. $10. $10. გამოდით. $33 ბიტკოინი გავამრავლოთ ახლა რამდენზე? $42,000. ისტორიულ მაქსიმუმზე რამდენი იქნებოდა? 42,000 გავამრავლოთ 33-ს. აი 1,386,000. ხო? 1,386,000.
კონდა 13. გავაგრძელებ მეგობრებო ჩაწერა. ვიდეო გამომერთვა და გავაგრძელებ ჩაწერა. 33 ბიტკოინი. 33 ბიტკოინი. ეს უკვე რამდენი? ერთი 1,386,386,000. $1,386,000. $1,000. აი, უბრალოდ მეუბნებს შეხედეთ ახლა, ასე ვთქვათ, ბიტკოინის ისტორიას, როგორ გაიზარდა ბიტკოინი. ჩადებული 2009 წელს $10 იქნებოდა ახლა $1,386,000 2011 წელს. და გამოვიდა სულ რაღაც 12 წელი სხვაობა, მეტი არ გამოსულა. მოგება იქნებოდა 1,380,000. აი, სულთან მოგება შეგიძლიათ დაითვალოთ რამდენი იქნებოდა 12 წელიწადში. უბრალოდ გეყიდათ და არ გეყიდათ ბიტკოინი. წარმოიდგინეთ, აი, სულთან მოგება 12 წელიწადში იქნებოდა აი ამდენი. ანუ, ასე ვთქვათ, 1,400,000 თითქმის, 1,400,000 გეკნებოდა სულთან მოგება. ფორმეტ ელჭაჩი უბრალოდ გეყიდათ ბიტკოინი და არ გაგეყიდათ. კიდევ რამდენი რომ მეჩვენებები და მეტი მეგობრებო, ალბათ არაფერი. რადგან ან რაც მინდა და მეჩვენებები და აგერ არის. აი, თქვენ თვითონ ხედავთ ბიტკოინი ვირდასო თავიდან, როცა გამოვიდა 3 ცენტი, ახლა კი ღირს $42,000. ბიტკოინში რომ ჩაგვედო $10 2009 წელს, იქნებოდა 33 ბიტკოინი მაშინდელი კურსით და ახლა რომ 33 ბიტკოინი გაგვეყიდა ისტორიულ მაქსიმუმზე, ასე ვთქვათ $42,000-ზე, იქნებოდა მოგება 1,400,000 თითქმის. წარმოიდგინეთ, მეგობრებო, რამდენი უნდა გაიზარდოს, რამდენ პროცენტობაში უნდა გაიზარდოს ბიტკოინი, რომ ამდენი მოგება მოგიტანოთ $10-დან სულ რაღაც. და ეს იყო, მეგობრებო, ასე ვთქვათ, საინტერესო ფაქტი ბიტკოინზე. და თუ ვინმე, ასე ვთქვათ, კიდვა გაინტერესებთ ბიტკოინის ქართულ საიტებზე, სადაც უნდა იყიდოთ, ასეთი საიტი არის ერთ-ერთი, MyCoins.gr, აქ შეგიძლიათ ბიტკოინებიც იყიდოთ და სხვა რაღაცებიც იყიდოთ, სხვა კრიპტოვალუტები. MyCoins.gr. აი, გადახვალთ ამ საიტზე, დარეგისტრირდებით, გაივლით ვერიფიკაციას და იყიდეთ ბიტკოინებს. ან სხვა ვალუტები, რომელებიც თქვენ გინდათ, აი, ჩამონათვალი არის ვალუტების. ერთ-ერთი კარგი საიტი არის MyCoins.gr, მეგობრებო. და მოდით დღეისთვის ამაზე დაგემშვიდობებით, მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე. გისურვებთ წარმატებებს. თუ ვინმე მოგეწონათ ეს ვიდეო, და ლაიქით აუცილებლად და გამოიწერეთ არხი ნახვამდის.